გავსვათ სტიკერში კვერცხები. მოდი, გაჩვენე ეგი. ა, აკო აკეთებს მაკვინს. მე ამას. აბა ელენე, ელენე აკეთებს ანგელოს. ნინოს. და ანუშკა აკეთებს ბარბი. მოდი, ჯერ გავაკეთოთ. ესე იგი, ვიღებთ კვერცხს. და ეს გაღებელი შეიძლება როქნა? თუ ჩავაცმევთ ჩვენს პერანგს. მე და ეგი. დაიკავე შენი კვერცხი? ანა, შენ ჩააცვი ამასობაში. და რას ვაკეთებ? მაგას არა, წითელს. და რა რა ჩავ? წითელს. ანა მე და ეგი. პატარა სტუდია. დავდეთ კოლზე და დუღარე წყალში. ვაიმე! აი, რა მაგარია. ეს ერთი. და მე ჩემი შვები. ჩასვით აბა, ანა ჩასვი. წითელში. არა, ამას გავუკეთოთ ესა. აი მე პატარა სტიკერები გავუკეთე. წითელში ანა, წითელ. ანა, აი ეს. ვაი, დედაგე. აგე ყოველზე დადე მასე, არა, დედი. აბა. დავდე. ჩავაცვი ჩემ. მე ჩავაცვი ჩემ. არა, ხარე გაშვენე. ურალა მაზია. მოჭადე და ბავშვები. აი. ამის გასწორება არა. აი, ვერ გასწორდება, იმიტომ რომ ცუდად ხარ. აჰა. აბა ანუ და მომეციდე ხა მოგეხმარა. მე ჩემს შვები. არა უშავს. ეხლა შემო. მე ჩემი ფრენი. ა ბავშვებო. ხო ბარბი. ახლა უნდა ჩადო. და ლამაზია. ესე იგი სიმეტრიულად. აბა უყურეთ როგორ შეიბოჭება უცებ. ოპ. ოპა, ოპა. რა ლამაზოთი კოჭება. იკოჭება. აი მართლაც ლამაზია. და სტიკერებს დავაკროთ. აბა ეხლა კიდე ბავშვებო კიდე შემოაცვით აბა კვერცხებს თავისი. აი პერანგები, ლამაზი პერანგები. 1 2 და 3. ოპა. დედა, აი ეს, ეს ორათქენი? აი, ანუშკას ბარბი. დედა, ეს ორათქენია. ეს ორათქენი? კი. მოდი აბა ჩადე. ჩადე, ნელა ხელი არ დაიწო. დემეთქენი. ანგელოზი. აი, აკოს თვითფრინავი. დაგეხმარო? აბა მოიტანე ანგელოზია ჩემი. კიდე ჩემს. ელენეს ანგელოზი. ეგი? ხო. ვინ ვინ? არა უშავს. არა გატყდა, გატყდა. სხვა ის მე ეს. არა უშავს, იყოს გატეხილში ჩასვა. მაინც კიდე იქნება ყوانი. აი, ეს შემდეგ ამ დგომასაც შევინახავთ ამ გენს. ფიო. ცოტა დითხანს ხوار გავაჩერო. აბა მაჩვენე. მე და უდი. აი, ხშე. რომელი კიდე მოიჩე? აი რა უცებაკეთებს. კლიჩ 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 კლიჩ. ალი უნდა იყოს. ძალიან ცხელი, ძალიან. აი კიდე. არა, ცხელი არა, ადუღებული. აი, იმიტომ რომ აი ნახეთ რა უცებაკეთებს, ეს ხო მოცუხებულია და როდესაც წყალში ოპ დებ ნახე იკუმება უცებ. აი. ვაი. დე. აბა ეს ელენესი. ანგელოზები. ხელი არ დაიწყო. აგერა კიდე. და ლამაზია, როგორც კინდერი. ანუ შენი სად არის აბა? შენი ისა პრინცესები? ესენ გახსნა? ანა ციცრის კვერცხზე აკეთებს, აბა თუ გამოვა. მე ვფიქრობ, სტიკერებისთვის მოვიტოვო ციცრის კვერცხები, მან არ გამოჩდება მაგნაკლებად და ერთი გავაკეთოთ საინტერესო. სიგანეზე თუ იზამ ხო? აი, ვიცი გამოუჭირდა. ფოტოშოპს მეგონა რომ მუქი ის იყო და ხატ ნახატი და არ გამოჩდებოდა პირიქით, უფრო ლამაზი არის. სიგანეზე ვქენი და ნახე აბა თუ გამოვა. ხო, მიდი ჩადეება. ან მოიცი მე ციცრი. ხო, ციც არის ესეთი პაზაწუნა არის ეს სიგანე. სიგანეზე გამოვიდა. სიგანი. ვაი. там он тогда си а ეხლა ვაკრავთ სტიკერებს და ეგ მომსიკთო ანა შეიძლება მომოირჩია მტრედი და მზე აი ეს ხო მაგრამ შენ უთმობ ეხლა ელენეს შენ ამოირჩიე სხვა კაი მე ელენე აბა მაჩვენე რა საკრავ დააკარი როგორ ასე მასე დააკარი აბა მაჩვენე ანა როგორ გააკეთე აი ციცილი რა საყვარელია. ჯვარი. ძალიან ლამაზია. ელენე, შენ გამოდაამაგრე აბა. ასე მინდოდეთ. ასე მინდოდეთ და მე ასე დავუკრა. ვაი. მე გვარში ვქნა. ელენენ თავდაყირა დააკრა, მაგრამ შეიძლება ბატის კვერცხზე, ხო? ბატის კვერცხზე და რა ჩვეულებრივი არის შუა და პირ შუაგული. ბატის. შენიც ბატის კვერცხზეა ციცილა.
Anushka soli tsitsila ak. Da samoite. Ne, me nemos. Moichade, nemos kereya. Aba modi. Nai dar gadaugordes is kwerts. Aba მე ავარჩიო. აი წიწილს ამოვიღებ ახლა აგერ კვერცხში. დაიბადა კვერცხში წიწილი. აკ მომიცი. და ავიღოთ პატარა ციცრის კვერცხი და დავაკრათ. აი რა საყვარელია. Намоичеро куча. Дракончикс. Динозавр. Каргат шевизле рокна. Ох. Андайс. Аба момес. Качем курцхи. Джира дамтавлия те. Ас каргат. Ага, Анушкас се укой курцквитац. Миукрия акет квавили, цицила калатит хелши да кудит да саадгомо калатит. Манахе. აქ საღდგომო კვერცხები აქვს შეღებილი წიწილას და მიდის. და აი ამომიღე. გამომიღე და ეგ. და მეც მინდოდა და ნაწელი, მაგრამ არ გამომივიდა ნაწელი. მე გავხსენი. ვი? ბაბა და მე უკვე არ გავხსენი. არა, ეს ნაწერები როგორ ჩანს ძალიან წვრილია და არ გამომივიდა. აი, ავიღოთ მტრედი. შვიდობის სიმბოლო. და მივაკრათ ელენეს ბატის კვერცხს. მომეც გოგო. აი ასე. არა ჩვეულებრივ. აი ჩვეულებრივია. აბა ერთი მივაკრათ. გოგო შეხედეთ. ან მომეც. კურცკვიდა. კურცკვიდა. მე მზესავირჩი. ერთი აუცილებლად ეს ყვავილი ერთი შეღები ლურჯ კვერცხს მივაკრათ. მოხდება ლურჯს. არა ჩოლებრად ჭვიალებს. პატარა. ჩვენ მაყურებელს დავემშვიდობოთ. ვაჩვენოთ ჩვენი გაკეთებული დღევანდელი კვერცხები. ჰა? მოიცადე ანუ მომეცი. დელფინსავი ბაბახლა მე. აი. ვოი. ეგ უნდა დაგოდი რაღაც. მოდი რატოს მადლიჩი მოიცო. კოსი ძალიან მოდნია. აი ეს კვერცხიც ნახე აბა. გადაათვალიერე. ანუ მე დელფინები დელფინარიუმში ვარ. აკეთ ბიჭუნების. აი დელფინები. I don't. ესენი კიდე ფერადები აბა ერთად გაალაგე რა ფერები გამოგვიდა პერლამუტრები. ანუ აკუ მომეცი. აბა სიჯოთ. აბა მომეცით ფერადები ბავშვებო? მომეცით ფერადები? ახლა ჩადე მე. მოდრიო და ჯეჩოს გრავისტებო. კაჭომიჩი. აი ეს ჩვენი ფერადები. აგი ლურჯი. მეც მინდა ფერადები. ლურჯი. მე ფერადი არ ამიღია. აი ჩვენი ფერადები. მე არ ამიღია ფერადი. ეგ ისადოთო. მე ფერადი ბავშვებო არ ამიღია. აბა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. და ჩვენ გავაგზავნოთ ჩვენი საქმიანობა. კარგად ბავშვებო, თქვენ იყავით არხზე აკო და პრინცესები. კარგად. მოგვიწონეთ ვიდეო. ქრისტიანსა. ჯეშვარი და თავსდგა. მრავალს დაესწარით აღდგომას.